მართლა შეუფასებელი შრომა, რასაც თქვენ დებთ ენერგია და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ეს დრო. ყველა ერთად ვდებთ, ყველა. მადლობა, მადლობა. აი ხა უსმენდი ელენეს და უსმენდი ანას, ანუ ეს ის თაობაა ზუსტად სავარაუდოდ ჩემი შვილის თაობები და მართლა ხო, მეც ვხმაურობ, ნუ ხანდახან გადაჭარბებით მომდის შეიძლება ითქვას, ვიღაცისთვის შეიძლება გამაღიზიანებელიც იყოს, მაგრამ ვცდილობ, რომ ამ ჩემი ხმაურით ვაგრძნობინო თუნდაც საქართველოს, აქ უკვე პოლიტიკური მიმართულებით არასოდეს არ მივდივარ, ვცდილობ, რომ თავი ავარიდო, რომ მე ის არ დამიკარგავს, მე ხელი არ ჩამიქნევია და მე რო წამოვედი და წამოვედი ოდესღაც და დღეს აქ ვარ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე საქართველოს გარეშე ვცხოვრობ. სადაც არ უნდა ვიყოთ ემიგრანტები, ხო, მიგრანტებად წოდებული, ზოგი ემიგრანტია, ზოგი უკვე აღარ აღიარებს სამწუხაროდ საკუთარ თავს როგორც მიგრანტად, ძალიან ბევრი მსმენია ამდაგვარი და ეს ძალიან.